თუმცა ერთი რამე უნდა ვიცოდეთ მეგობრებო, რომ პენსიები ვერ გაიზრდება, ამას პირდაპირ გიცხადებთ, ეს არის სიმართლე და პირველ რიგში სიცოცხლე არ მოვაკატოთ საკუთარ თავს და მით უმეტეს ჩვენს მოქალაქეებს. პენსიების გაზრდას ვერ გაწყდება სახელმწიფო ბიუჯეტი, რომელიც არის დაახლოებით 8 მილიარდი ამ შემთხვევაში და ჩვენი საპენსიო და სოციალური პაკეტის მომხმარებელთა რაოდენობას დღეს ითვლის საქართველოში 874,000 ადამიანი. ანუ რეალურად ჩვენი ბიუჯეტი რა თქმა უნდა ვერ გაწყდება პენსიების დას, ვერც ერთი თეთრით. ამას გიცხადებთ აქვე. მეორე, პირველ რიგში ჩვენ ეხა აი გადავხედოთ, აქ არის ნაპიჩხოვო, აქ არის რეწურწუმე, ლესიჭინი, იქით ფოცხვეწერი, ზენაჯვარის ქური, მიქავა და დავიაროთ ეს უფლები და რეალურად ჩვენ აღმოვაჩენთ, რომ სწორედ პენსიონერების ამარ დარჩა ჩვენი სახელმწიფო. სულ კარგად აქვს გათვლილი ამ პოლიტიკურ სუბიექტებს, თუ რატო უნდა ისაუბრონ მხოლოდ პენსიებზე და სოციალურ პაკეტებზე. და ეს არის პირველ რიგში სიცრუე, მინდა გითხრათ, და პირველ რიგში ჩვენაც უნდა გავაკეთოთ, რომ ყურადღება დავუთმოთ იმ შრომის უნარიან ადამიანებს, ჩვენს მოქალაქეებს, რომელთა შეუძლიათ შეოსონ ჩვენი ბიუჯეტის საკუთარი გადასახადები. თუმცა არავის საუბრობს, თუ როგორ უნდა მივიდეთ ამ ეტაპამდე, როგორ უნდა შეიქმნას სამუშაო ადგილები, ყველა საუბრობს, რომ სამუშაო ადგილები გაიზრდება ან 200,000-ით, ან 400,000-ით, თუმცა რეალური ნაბიჯების გეგმა არ არის ჩამოთვლილი. ჩვენ ერთი რამე უნდა ვიცოდეთ, რომ საგარეო ვალით პენსიების და სოციალური პაკეტის მომატება პირდაპირ გამოიწვევს ჩვენი ეროვნული ვალუტის ინფლაციას და რეალურად იმდენად დაეცემა ჩვენი ეროვნული ვალუტის კურსი, რომ წარმოიდგინეთ, მომატებული 300 ლარიანი ან 150 ლარიანი პენსიას არ ექნება ის ძალაც, რაც აქვს ახლა თქვენს 100 ლარიან პენსიას. ამიტომ უნდა ვიცოდეთ, რომ ეს იქნება პირდაპირ გადადგმული სახელმწიფო ეკონომიკური განვითარების წინააღმდეგ ნაბიჯი და ეს იქნება აღმული როგორც დამღუპველი ნაბიჯი მთელი ერის წინაშე. ამიტომ უნდა ვიცოდეთ, რომ სანამ პენსიებზე ვისაუბრებთ, პენსია არ არის თვითმიზანი პოლიტიკოსისა და ჩვენი ქვეყნის, პენსია არის გვერდითი მოვლენა სახელმწიფო ეკონომიკის მდგრადობისა და სტაბილური განვითარების. ანუ როდესაც მთლიანში პროდუქტი იზრდება, როდესაც ვითარდება ეკონომიკა, როდესაც გადასახადის გადახდის უნარი აქვს ჩვენ მოქალაქეებს, რა თქმა უნდა მაშინ იზრდება ბიუჯეტი, რა თქმა უნდა მაშინ შეგვიძლია დავაფინანსოთ ჩვენ აი ეს სოციალური საკითხები და მივხედოთ უკვე პენსიების დარიგებასაც. თუმცა პირველი აქცენტის გაკეთება პენსიების დაზე, ეს მინდა გითხრათ, რომ ეს არის სიცრუე და პირველ რიგში ამას არც მე ვიკადრებ და არც თქვენ გაკადრებთ. ჩვენ ახლა გვექნება დრო ვისაუბროთ სწორედ იმ კონკრეტულ ნაბიჯებზე, თუ როგორ ვაპირებ სწორედ აი ამ პრობლემის მოგვარებას, რომ თითოეულ ჩვენთაგანი იყოს თვით რეალიზებული, იყოს თვით დამკვიდრებული საზოგადოებაში და ღირსეული საზოგადოების წევრი. დიდი მადლობა, პაველ მოხრან, ისმენთ ქალბატონო ნატალია. მოგესალმებით, მივესალმებით ჩემს ამომრჩევას. იგივე თანხმები ბატონ მუხრანს იმაში, რომ ეს ცრუ დაპირებები პენსიის გაზრდაზე და კიდევ რაღაც ისეთ ჯადოსნური დაპირებები მცხვენია კიდევაც. აი უკვე არ მაქვს უფლება კიდე გავიმეორო ერთხელ კიდევ ჩემი ამომრჩევლის წინაშე, იმიტომ რომ ეს არის მართლაც აბსურდული რაღაცეები. იმიტომ რომ ვიცით, რომ პენსია, რაც ეხება თანხებს, ეს ყველაფერი დამოკიდებულია ეკონომიკაზე და თუ ეკონომიკა არ არის გაზრდილი, არაფერი მნიშვნელოვანი წისვლა არ ხდება ქვეყანაში, როგორ შეიძლება ესე გაიზარდოს რაღაც არარეალური რაღაცისგან მოხდეს ამ თანხების გაზრდა, პენსიებისა და კიდევ ხელფასების გაზრდა. ჩემი მართალი გითხრათ, პრინციპში ჩემი მოსვლის მიზანი პარლამენტში ეს არის კანონი და კანონიერება, ის არის ჩემი ცხოვრების კრედო, იყო, არის და იქნება. ჩვენ ვიცით, რომ სახელმწიფო საძირკველს ყოველთვის წარმოადგენს სამართლიანობაზე, დემოკრატიულ პრინციპებზე დამოკიდებული აგებული კანონები. სწორედ ახლა ამჟამად ჩვენ სახელმწიფოში არ არსებობს არც სამართლიანი კანონები და არც კანონის უზენაესობა. მართალი გითხრათ, მე და ჩემი ოჯახი უკვე 1999 წლის 9 აპრილიდან მოყოლებული დღემდე ვადგავართ ეროვნულ სახელმწიფოებრივი ინტერესების დაცვის გზას. ეს არის ილია ჭავჭავაძის გზა, ეს არის დავით აღმაშენებლის გზა და ზვიად გამსახურდიას გზა. ჩვენ 27 წლის მანძილზე ვიყავით საქართველოში მიმდინარე ყველა პოლიტიკური, ყველა რელიგიური პროცესის მონაწილე. არა მარტო უბრალო მონაწილე, არამედ ჩვენ ყოველთვის ვაკეთებდით, მეც, ჩემი მეუღლეც, ყოველთვის ვაკეთებდით პოლიტიკურ განცხადებებს. ამჟამადაც ჩემი ამომრჩევლის მხარდაჭერის, რეალური მხარდაჭერის შემთხვევაში
საკანონმდებლო ორგანოდან, პარლამენტიდან მინდა დავიცვა ჩემი ამომრჩევლის, ჩვენი ქვეყნის მოქალაქეების ინტერესები, მთელი პრინციპულობით, კანონის და სამართლიანობა. აი ეს არის ჩემი ძირითადი კრედო და მიზანი პარლამენტში მოსვლისა. მე ვთვლი, რომ თუ ადამიანის უფლებები, ადამიანის ეს უყოლა ინტერესები, თუ გინდა ის ეკონომიკური, პოლიტიკური და ასე შემდეგ, სოციალური არ დაიცვა კანონმა, ერთჯერადი დახმარებები და ასე შემდეგ, ვერ გაამრჯობესებს მოსახლეობის მდგომარეობას. ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონო ნატალია. მოდით, ქალბატონო ნატო, მინდა კითხოთ, რამდენად კარგად იცნობთ ჩხოროწყვილების და წალენჯიხელების პრობლემებს და საერთოდ რა კონკრეტული გეგმა გაქვთ, რომ მოაგვაროთ ისეთი, ერთი წუთი დავსვამ შეკითხვა, რა კონკრეტული გეგმა გაქვთ, რომ მოაგვაროთ ისეთი პრობლემები, როგორც არის დასაქმება სოციალური კუთხით, ჯანდაცვისა და განსაკუთრებით კიდევ განათლების კუთხით. მოგახსენებთ ეხავე, იცით რა არის პრობლემები, რომელიც ჩხოროწყვილს და წალენჯიხელს აქვს? ერთი, მე აქაური მკვიდრი გახლავართ, წალენჯიხელი ვარ, აქ დავიბადე, აქ გავიზარდე და მთელი პრინციპში ის მძიმე დღეები, რაც ადგა წალენჯიხელს 90 წლიდან, გავიარე წალენჯიხელებთან ერთად. სხვადასხვა იმ დროს აღმუშავდი წალენჯიხის რაიონულ საავადმყოფოში და ასე შემდეგ. მე ჩემთვის ეს პრობლემები არის ნათელი ნაცნობი და ასე შემდეგ, მაგრამ ვერ გამოვყოფ, იცით, რომ მარტო წალენჯიხი ნეტა კონდეს, მარტო წალენჯიხას და ჩხოროწყვილს ეს პრობლემები. სამწუხაროდ ეს პრობლემები აქვს საქართველოს ყველა რაიონს, ერთადერთი პრობლემა ყველა რაიონს და კურხეს. როგორ აღვნიშნეთ დასაქმების პრობლემები? კი ბატონო, დასაქმების კონკრეტული გეგმა გაქვთ? ეხლა მე არ გახლავართ იურისტი, მე ვითხარით, რომ კანონიერები და სამართლიანობისკენ ჩემი ლოცვა მაინც საინტერესო იქნება. მე მინდა, რომ კანონების საფუძველზე იქნეს ყველაფერი რეალიზებული და არა აი ესე რაღაცა ჯადოსნური სიტყვებით. აუცილებლად რომ დაასაქმო ადამიანი ამისათვის რაღაცა ეკონომიკური ბაზაურს, სადღაც ხომ უნდა დაასაქმო. თქვენ შეგეძლოთ ახლა წალენჯიხეში რა მუშაობს? გამგეობა, განათლების სისტემა და მე მგონი მეტი არც არის რამე, ვერსად ვერ წახვალ და ვერსად ვერ დაასაქმო. თუ არ გახდა რეალურად რაღაცა არ შეიქმნა, სადაც შეიძლება ადამიანი დაასაქმდეს, ხო, ეს გამორიცხულია. ეს უნდა იყოს მიზანდასახულად, უნდა იყოს რაღაცა ამ რაიონისთვის, ჩვენი რაიონისთვის შესაბამისი რაღაცა რესურსების გამოძებნა. ჩვენ ვიცით, რომ ჩვენი რაიონი არის კურორტული ზონა, შესანიშნავი კურორტი. ამის რესურსებია, რა თქმა უნდა, არის უამრავი რესურსია ამისათვის. ჩვენ ვიცით, რომ გვაქვს ლუგელა, გვაქვს სხვადასხვა ბუნებრივი საპნის საბადოები, უამრავი რაღაცა. ეს თუ შეჯერდები ჩვენ, თუ იქნება დაინტერესება, რა თქმა უნდა, ბიოლოგებთან ასე შემდეგ, სახელმწიფო მოხელეთა ერთად, უამრავი რესურსია, ბუნებრივი რესურსი, რომლის გამოყენება შესაძლებელია, რომლის ნიადაგზე შესაძლებელია რაღაც საწარმოების შექმნა და ადამიანების დასაქმებას. უნდა გამოვიყენოთ ეს რესურსები, უნდა შევძლოთ სახელმწიფო დავაინტერესოთ ჩვენი რაიონის რესურსებით. ეს იქნება საკურორტო, როგორც ტურისტული ზონა, არაჩვეულებრივი ტურისტული ზონა, მაგალითად თქვენ ჩხოროწყვილში შესანიშნავი მარტვილის კანიონი, ხო, რაღაც ბიუჯეტში შემოაქვს მას გარკვეული თანხა, ასევე წალენჯიხეში სკურია, ლუგელაა და უამრავი ტოპობარჩხილია და შეიძლება აბსოლუტურად თავისუფლად შევქნათ ჩვენ რაღაცა შემოსავალი წალენჯიხისა და ჩხოროწყვილის რაიონში, გავზარდოთ ბიუჯეტი და შემოსავალი. დავასაქმოთ ხალხიც და გითხარით, არის კიდევ თიხის ისინი საბადოები, არის უამრავი რესურსია, რომელიც ესე მიჩქმალულია, კაციშვილი ამით არ ინტერესდება და მხოლოდ უკაცრავად მუშაობს ერთი გამგეობა, რისთვის მუშაობს, ისიც არ ვიცით. არც რო გითხრათ, ის პატარა სოციალური, რომელიც მათ ეხება და ხალხს ვერ გაუგია, ვის მოსთხოვოს ეს დეპუტატს გზის მშენებლობა თუ წყლის ისა გრაფიკით მოწოდების ამბავი, იძულებულია მიმართოს დეპუტატს, ეს ამასაც კი ვერ აგვარებს ადგილობრივი მართველობა. ძალიან დიდი მადლობა. ბატონო ხარ, თქვენ მინდა კითხოთ იგივე. ამასაც კარგად ის ჩხოროწყვილებისა და წალენჯიხელების პრობლემას. ხო, რომ თქვენ მაჟორიტარი კანდიდატი ხართ ზუსტად ამ მუნიციპალიტეტში. ჩემს იყო პრინციპული საკითხი, ჩემ კანდიდატურას სწორედ აქ დამეყენებინა მეგობრებო. პირველში, იმიტომ რომ ჩვენ რაც გადავიტანეთ ამ ხარეში, სწორედ ერთად გადავიტანეთ.
და ძალიან სიმბოლური იყო ჩემი არჩევანი, იმიტომ რომ პირველ რიგში მე მინდა ჩვენს მოქალაქეებს, სწორედ ადგილობრივებს, გარდა იმისა, რომ ამას მოყვება რა თქმა უნდა სრულიად საქართველოს და ქართველიერი, ჩვენ სწორედ ერთად გადავიტანეთ აი ამ ხარეში ყველაფერი და მინდა მადლობა გადაუხადო სწორედ ადგილობრივებს, იგივე წალენჯიხის, ჩხოროწყუს, ზუგდიდის და ზოგადად რეგიონის მაცხოვრებლებს, ჯერ მხოლოდ იმისთვის, რომ ჩვენ გვაქვს სახელმწიფო. ეს არავის არ დაიწყებია და თუ გონია ვინმეს, რომ ვინმის კლეროზი გჭირს და აღარ გვახსოვს, ეს არის სტარი მოსაზრება, გვახსოვს და პირველ რიგში ამისთვის მადლობა გიხსნით. ამასთანავე მადლობას გიხსნით იმისთვის, რომ სწორედ თქვენი სახლების, თქვენი მთების, თქვენი ხეობების დამსახურებაა, რომ ახლა ცოცხალი მყავს იგივე ოჯახის წევრი. ჩემ ბავშვობა პირდაპირ დაკავშირებული იყო სწორედ აი ამ ტყეებში დევნასთან, სწორედ იმ პროცესებთან, რამაც მიგუყანა რეალურად დღევანდელ დღემდე. ჩვენ გავსემოთ ხა 92 წელი, არ შეიძლება ხლა აქ არ შევეხოთ, ძალიან სიმბოლური ეთერია ეს ჩემთვის და ძალიან მნიშვნელოვანი ზოგადად ჩვენი საზოგადოებისთვის, ქართული საზოგადოებისთვის. 92 წელს რეალურად ეს გახდათ პერიოდი, როდესაც საქართველო იყო ნორჩი ქართული სახელმწიფო. და სწორედ ამ დროს რუსეთმა რეალურად კრემლმა დაარტყა საქართველოს ამ ნორჩ ქვეყანას და ხელყო მისი კანონიერი ხელისუფლება. ეს იყო რა თქმა უნდა წარმოებული იგივე ჰიბრიდული ომის სახით და ეს ჰიბრიდული ომი ვიცოდეთ რომ დღემდე გრძელდება ბატონებო. ჰიბრიდული ომი არ დამთავრებულა მიუხედავად იმისა რომ დღეს არის რუსული ხუმბარტყორცნი და ავტომატი და დღეებში არ დაგხვდებიან იგივე მხედრიონი ბიჭები. ეს ტოპიანი ბიჭები რეალურად გადანაწილდნენ იმ პოლიტიკურ სპექტში რომელსაც ახლა გადაახვით ტელევიზორს და ყოველდღიურად შეგიძლიათ 25 წლის ინფორმაცია მიიღოთ სწორედ ეს ადამიანები ახდენენ გავლენას საქართველოს რეალურ პოლიტიკურ მოვლენებს. ანუ ჩვენ არ ვიკურდეს რომ ამ განზრახქმედებების მსხვერპლი ვართ ყველა ერთად და არ უნდა გავუკვირდეს ის რომ ეკონომიკა ვერ ვითარდება, ვერ ვითარდება საგარეო ურთიერთობები, ვერ ვითარდება ჩვენი სოციალური სპექტრი და უნდა ვიცოდეთ რომ ჩვენ გავართ ყველა ერთი პრობლემის წინაშე. ჩვენ უნდა დავასრულოთ პირველ რიგში შუღლი და დავიდარაბა. პირველ რიგში კრემლმა გავიხსენოთ როდის დაგვარტყა, მაშინ როდესაც შედგა ჩვენი ეროვნული კონსენსუსი და შეუქმნით სახელმწიფო. საფუძველი ჩაუყარეთ მრავალ პარტიულ კონსენსუსზე ორიენტირებულ თანამშრომლობაზე და კონსტრუქციულ ოპონირებაზე ორიენტირებულ პარლამენტს. აი სწორედ მაშინ დაგვარტყა კრემლმა და შეხედეთ ახლა ეს აქამდე პარლამენტები იყო მხოლოდ ერთპარტიული, ერთპარტიული სისტემა ჰქონდა ჩვენ 70 წელი და ვიცით ამას არამდე მიგვიყანა და რეალურად ბეჭებზე გვადევს ის ტვირთი, რომელიც აისახება ყველა სოციალურ მდგომარეობაზე, ეს არის საბჭოთა ეკონომიკური ვექტორი და მემკვიდრეობა. საბჭოთა ასე ვქოთ სოციალისტურმა უტოპიამ მეგობრებო და აქცია 15 რესპუბლიკა. ეხლა როგორ განწირულია დღეს ჩვენი ქვეყანა კარგად წარმოგიდგენიათ, იმიტომ რომ ეს სოციალური პროექტები ისევ და ისევ უნდა ვიცოდეთ, რომ უნდა ხორციელდებოდეს აუცილებლად თლიან შიდა პროდუქტის საფუძველზე და ასე ვთქვათ, თითოეული დასაქმებული ადამიანის მიერ გადახდილი გადასახადის საფუძველზე. ჩვენ შეგვიძლია შევეხოთ იგივე პირველ რიგში განათლებას. ჩემთვის პრიორიტეტულია ძალიან, იგივე გადავხედოთ კანადას, იაპონიას, ბრიტანეთს, გერმანიას. ეს ქვეყნები, ამ ქვეყნებმა საკუთარი ეკონომიკური წარმატება დააფუძნეს სწორედ განათლებაზე. ჩვენ გავამყაროთ ჩვენი ეკონომიკური წარმატებას და მომავალი ზე რა თქმა უნდა განათლებაზე და პირველ რიგში უნდა გაუქმდეს სახელმწიფო ეროვნული გამოცდები. ეს არის სწორედ საბჭოთა სისტემა, რომელიც ზღუდავს ახალგაზრდების მოხვედრას და განვითარებას, ანუ უმაღლეს სასწავლებლებში. ჩვენ უნდა მივცეთ ჩვენს ახალგაზრდებს უფლება მიიღონ უმაღლესი განათლება. პირველ რიგში უნდა გაუქმდეს რა თქმა უნდა მე-12 კლასი, ეს არის პირველი ბარიერი, რომ ადამიანმა, ანუ ახალგაზრდები რეალურად კარგავენ დროს ამით და რეალურად ჩვენ ხარისხის კონტროლი უნდა ჩამოვიტანოთ ქვედა ინსტანციაში, იგივე საშუალო განათლების სისტემაში, იგივე სკოლაში. სკოლიდან უკვე როდესაც ჩვენ ვიღებთ აბიტურიენტები, მიგობებო იგივე ატესტატი, ჩვენი ატესტატი ამბობს, რომ ჩვენ ვიცით ფიზიკა, ქიმია, ქართული და ყველა ის საგანი, რომელიც იქ არის ასახული. რეალურად ჩვენ მეორედ ვწვიან უკვე რამდენად ვიმსახურებდით ამ ატესტატს, როდესაც ჩვენ გსურს უკვე უმაღლეს სასწავლებელში მოწყობა. ამიტომ რეალურად უნდა გავუქმდეს ეროვნული გამოცდები და პირიქით, ახალგაზრდები უნდა გამოვტენოთ უნივერსიტეტებში.
ეხა მე არ ჭირდება ბირჟაზე, ციხეში და საზღვარგარეთ გაქცეული ახალგაზრდები, ჭირდება სწორედ უნივერსიტეტებში, რომ მათი უმაღლესი განათლება, იმიტომ რომ როდესაც ვსაუბრობ ჩვენ იგივე სამუშაო ადგილების შექმნაზე, შრომის ბაზას ჭირდება ადამიანური რესურსი. რეალურად სწორედ ამ ადამიანებმა უნდა შეავსონ ის სამუშაო ადგილები. ეხლა აქამდე არსებული ბარიერებია, სწორედ როდესაც იგივე მთელი საგადასახადო სისტემა ავიღოთ, საქართველოს მთელი საგადასახადო სისტემა რეალურად არის პირდაპირ გაგებით ბორკილები, რომელიც ღუდავს ბიზნესის და კერძო სექტორის განვითარებას. აი თქვენ მოისმენთ ხოლმე, რომ ყველა საუბრობს იგივე სოფლის მეურნეობაზე. აი სოფლის მეურნეობა, უნდა ვიცოდეთ, გერმანია არის ევროპის მასშტაბით ყველაზე წარმატებული აგრომრეწველობა, ამას არ ქვია სოფლის მეურნეობა, რომ ვიცოდეთ, ამას ქვია აგრობიზნესი და აგრომრეწველობა, და აგრომრეწველობა არანაირად არასუსტდება მხოლოდ სოფელთან. და პირველ რიგში გერმანიის მთლიან ბიუჯეტში აგრობიზნესის წილი არის 4%. წარმოიდგინეთ ჩვენ საქართველოს, რომელსაც გვეუბნებიან, რომ სოფლის მეურნეობა საქართველოში შეიძლება იყოს ქართული ეკონომიკის გადარჩენის გზა. ეს არის სიცრუე, ეს არის საბჭოთა სიყალბე, მეგობრებო, და რატო? საქართველო არის 67000 კვადრატული კილომეტრი. აქედან 25% არ არის სასოფლო სამეურნეო სავარგულები, რომლიდანაც შეიძლება მივიღოთ რაიმე ბუნებრივი ნედლეული. და რეალურად არათუ ექსპორტი შიდა ბაზარს ვერ დააკმაყოფილებს ეს. ამიტომ უნდა ვიცოდეთ, რომ ეს ხმარდება სოფლს სწორედ იმ სუბსიდიებს, მხოლოდ იმ პოლიტიკურ მიზნებს, რომელსაც აწარმოებენ კონკრეტული ბიზნესმენები. და რეალურად უნდა ვიცოდეთ ერთი რამ. ნუ რა თქმა უნდა, ეხა ამ რესურსებით ეხა იკვებება პირდაპირ ბიუროკრატია. პირდაპირ ბიუროკრატია. და რეალურად ჩვენ უნდა განვავითაროთ მომსახურების სფერო, მაგრამ აქ არის კონკრეტული ნაბიჯები საგადასახადო სისტემის რეფორმირების კუთხით, თუ როგორ შეუწყოთ ხელი ბიზნეს განვითარებას, ბიზნეს თავისუფლებას. ბიზნეს თავისუფლება გენცოლი, რომელსაც საუბრობენ ხოლმე, რომ ბიზნეს თავისუფლება უნდა ქონდეს, ამაში გულისხმობენ პოლიტიკური ლიდერები, რომ ვიღაც დირექტორ შეპესესას არ დაიბარებენ პროკურატურაში. თუმცა ეს არის ძდარი და ესეთ მოძველებული ფეოდალური მიდგომა, ბატონებო, პირველ რიგში ბიზნეს თავისუფლება რას ნიშნავს? ანუ ხო შეგვიძლია ესეთი ფორმულა გავუკეთებინა აქამდე, ერთმანეთი რო არ გვეჭამბო 25 წლის მანძილზე. შეგეთ ეხლა სტუდენტი, სოციალურად დაუცველი, რეგიონის მაცხოვრებელი და პრობაციონერი და განშილი ადამიანი. ეს ადამიან ამ ადამიანებს დასაქმების შემთხვევაში სამილის მანძილზე კონკრეტული კომპანია თუ საჯარო სამსახური არ გადაიხდის საშემოსავლო და მოგების გადასახადს. ეს რა თქმა უნდა იქნება მოტივაცია ბიზნესისთვის, რომ ეგრევე თავქუდმოგლეჯილი გამოვარდეს რეგიონში, დამირეგისტრიროს კონკრეტულ რეგიონში ბიზნესი და დამისაქმოს ადგილობრივი მოსახლეობა. მეორე, საგანმანათლებლო ბიზნეს რაც შეეხება, პირველ რიგში საუნივერსიტეტო ბიზნეს ვინც შეეხება, ოღონდ ვინც გადაწყვეტს, რომ დამირეგისტრიროს რეგიონებში. რა თქმა უნდა ჩვენ რეგიონალურ ცენტრებში უნდა ქონდეს საუნივერსიტეტო ქალაქები და რეალურად განათლება მივცეთ ადგილობრივ ახალგაზრდებს. და რა თქმა უნდა მათივე დასაქმებით ჩვენ გამოვიწევთ ეტრანს, რომ ჩვენ დედიკოიტები და მამიკოიტები, ბატონებო, აღარ გადაიხდება, აღარ გაგებიან ამ ხილს, აღარ გაგებიან სიმინს, თქვენ მოგცემთ ქალბატონ ატალია აუცილებლად და არ დააფინანსებენ საკუთარი შვილის ბინის ქირას თბილისში უნივერსიტეტში, მაშინ როდესაც შეძლებენ, რომ თვითონ ამ სტუდენტებმა დაიფინანსონ საკუთარი განათლება და განავითარონ საკუთარი პირები. ეს არის გერმანული სისტემა განათლების ბავშვებს, სტუდენტებს. კი ბატონო, ხარ შეიძლება ბატონი მუხრანის ნათქვას 90 წლიდან დიახ, ნამდვილად ჩხოროწყუდა წალენჯი ხემ ძალიან ძიმეები გადაიტანა და სამწუხაროდ, აი მე რატო უსმე კიდევ ხას კანონიერებას და კანონს, იმიტომ რომ იცით რა, ამან ყველაფერმა როგორც წყალი ისე ჩაიარა, გამოიცვალა ხელისუფლებები და კაციშვილი არ შეწუხებულა აი ამ ტრაგიკული დღეების გამო. იცით რა, როცა კახეთში რაღაცა სეტყვა, რაღაცა მოსდის, ჩვენ ხედავთ, რომ იქ მიდის რაღაცა დაფინანსებები, ხდება რაღაცა ანაზღაურებები, უკაცრავად ეს ორი რაიონი ყოველთვის არის მიტოვებული, ფაქტიურად არავის არ ახსოვს არც იმ დღეების გამო. მე იმიტომ მინდა, რომ ყველა ეს არის კანონის საფუძველზე. როცა ჩვენ ხე რაღაცებს კანონიერად ვაფასებთ, ეს გვაძლევს საფუძველს შემდეგი სახელმწიფოს განვითარებისა და იცით რა, იმისთვის რომ უბრალო ადამიანიც იქნება დაფასებული და მისთანაც მიდგომა იქნება კანონის საფუძველზე და სამართლიანობის საფუძველზე და არა ისე როგორც თვითონ უნდა ფაქტიურად. არ არის ჩვენს ქვეყანაში ადამიანები, ჩვეულებრივი ადამიანები დაცულები. სააკაშვილის დროს უკაცრავად კანონი თითქოს და მეფობდა, მაგრამ
დაბალ დონეზე ითხოვდნენ კანონს. მაღალ ეზოებში კანონი უზენაესობა არ არსებობდა, მათთვის ყველაფერი დაშვებული იყო. ამჟამად გადმოინაცვლა ისე, რომ უკვე ისევ შეიცვალა, დაბალ დონეზე კანონი აღარ მოქმედებს და ისევ ქაოსში ვიმყოფებით. იმდენი ლაფსუსებია ჩემო ამომრჩეველო კანონებში, რომ თქვენი დაცვა, აი თუ გარ გამოსწორდა ეს კანონები, შეუძლებელია. ეხლა უკვე აშკარად მქონდა რეალურად შეხება ამ კანონებთან და გამოირკვა ისე, რომ მიდევს კანონი და ერთში რაღაცის ნებას მაძლევს და მეორე მუხში იგივე ნებას მართმევს. წარმოიდგინეთ, იგი საჯარო მოხელე ამ კანონს იყენებს, როგორც თვითონ უნდა ისე. თუ ეს არ გამოსწორდა, წარმოიდგინეთ თქვენ სამართალს ვერსად ვერ იპოვით, როგორც უნდა საჯარო მოხელეს, ისე შემოატრიალებს ამ და თქვენ და საწინააღმდეგოდ. სამწუხაროდ ესეა. დიდი მადლობა. მოდი, სანამ ჩვენ დასკვნით ეტაპზე გადავალთ, ანუ დასკვნით ნაწილზე დღევანდელი დებატების, მინდა კითხოთ, როგორ მოკლედ თუ შეიძლება, როგორ მიმდინარეობს წინასაარჩევნო შეხვედრები მოსახლეობასთან? წინასაარჩევნო შეხვედრები, მინდა გითხრათ, რომ ჩვენს მოქალაქეებს ძალიან კარგად ესმის არსებული ვითარება, ძალიან კარგად ესმის ის პროცესი, რომელიც საქართველოს იმყოფება ისევ და ისევ ხარჯზე თვითონ მეოთხედი საუკუნეა უკვე და რეალურად ჩვენ ვიმყოფებით სწორედ ჰიბრიდული ომის პირობებში, როდესაც არც ერთ პოლიტიკურ ძალას არ სურს ეროვნული კონსოლიდაცია. რეალურად მათი ნება მხოლოდ ერთია, ამ პოლიტიკური ძალებისა, ეგრევე თქვენიც მთავარი ბირთვები და შემდგომ უკვე მათი მხარდამჭერი პარტიებისა, რომლებიც უზრუნველყოფ მხოლოდ ერთს, რომ დაიხეჭოს ერი, დავჭამოთ ერთმანეთს და 25 წელია ასე ვჭამთ ერთმანეთს. ამიტომ რეალურად უნდა დავანებოთ ერთმანეთის ლანძღვას და ჭამას დავი და საფუძველი ჩაუყაროთ სწორედ იმ ფუნდამენტურ ფასეულობას, რაც არის ჩვენი თანადგომა ერთმანეთის მხარდამხარ და რეალურად ვიაროთ ეროვნული თანხმობის გზით. სწორედ ამაზე გადის სახელმწიფო განვითარება და ჩვენი ეროვნული ინტერესები და ჩვენი ხსნა. უნდა ვიცოდოთ, რომ სწორედ აქედან, სწორედ ამ მხარიდან და სწორედ ამიტომ დავაყენეთ ჩემი კანდიდატურაც აქ, რომ აქედან ვაჩვენოთ სხვა პოლიტიკურ სუბიექტებსაც, რომ ელემენტარულად ქართველები არ ვართ. ერთმანეთის მოძულე ერი, ჩვენ შეგვიძლია სიყვარულიც და პირველ რიგში ეს უნდა იყოს მოტივი ჩვენი პოლიტიკური ღვაწლისა და შემდგომ ვისაუბროთ უკვე მაღალ საკითხებზე, ისეთი როგორც არის სოციალური პროექტები, განათლება, ჯანდაცვა, ეკონომიკა, საგადასახადო სისტემა, საგარეო ურთიერთობები და ასე შემდეგ. მთავარია დავძლიოთ პირველი გამოწვევა, ის ბარიერი, რაც არის ერთმანეთის მიმართ სიძულვილი. აი სწორედ აქედან მივცეთ მაგალითი იმ დანარჩენ პარტიებსაც და აი ეს ამ მაგალითით ვიშრომოთ იმ პარლამენტიდან. მე მინდა განცხადება გავაკეთო მოქალაქეებმა, უნდა იცოდნენ პირველ რიგში, რომ წინასაარჩევნოდ დავუკეტა ჩვენ მე 31 მარტს, უნდა იცოდეთ, რომ დაუფუძნე იგივე ახალი პოლიტიკური გაერთიანება, ეს არის ლიბერალ-დემოკრატები, ეს არის ერთ-ერთი პარტია, რომელსაც აქვს ცოტა ხმა მაღალი განაცხადია, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ერთ-ერთი პარტია, რომელსაც აქვს ეკონომიკური გეგმა და ეკონომიკური პროგრამა. ეს არის ის ტყელ-ტყელი ლოზუნგები, რომლებიც იმ მოკლე ორგვერდიან ფლაიერებზეა ასახული. იქ არის კონკრეტული ნაბიჯები, თუ რა უნდა გადაიდგას ჩვენი ხალხის, ჩვენი სახელმწიფო ორგანოების მხრიდან, რომ შეიქმნას სწორედ განვითარების პლატფორმა. და რეალურად არ უზღუდავდეთ ადამიანების განვითარებას. ეხლა პირველ რიგში სწორედ უნდა დავასრულოთ პოლარიზაცია, ჩამოართოთ ყველამ ერთმანეთს ხელი და პირველი იქნება თუ 51 პარტია, ყველას ჩამოართოთ ხელი და ვასწავლოთ კონსტრუქციულობა, ვასწავლოთ თანამშრომლობა, ვასწავლოთ და მაგალითი მივცეთ სწორედ კონსტრუქციული ოპონირებისა და თანამშრომლობისა სწორედ სახელმწიფო საკანონმდებლო ორგანოდან. მადლობთ. ქალბატონ ნატალია, როგორ მიმდინარეობს თქვენი წინასაარჩევნო? ძალიან მე არა ვარ მაყოფილი ჩემი წინასაარჩევნო კამპანიით, იმიტომ რომ მე მქონდა რატომის ვეხავს კიდევ კანონს, იმიტომ რომ მე მქონდა შეხება ზუსტად კანონის დარღვევასთან. ჩემს კანდიდატურის წამოყენების შემდეგ მქონდა პირდაპირ ესეთი შეზღუდვა საარჩევნო კამპანიის, მქონდა ჩემი ბიზნეს პრინციპში ხელი შეახეს ჩემს ბიზნესს, მე მომწყვიტე საარჩევნო გარემოდან, რომ რამენადაც შემზღუდოდა სწორედ ეს საარჩევნო კამპანია. იმიტომ რომ ჩემს საარჩევნო კამპანიაში მე პირადად მინდა ხაზი გაუსვა ძალიან ისე, რომ მე ვარ პრინციპული არავითარი კოჰაბიტაციის, ბატონი მუხრანი ახლა ლაპარაკობდა ვიღაცების ხელის ჩამორთმევაზე, არავის არავინ არ ძულს. თქვენ წარმოიდგინეთ ხა ჩხოროწყუში რამდენი პარტია. მე აქ დროშებიც ვნახე, ნაციონალების დროშები გამოფენილი, ოცნების დროშები მოსახლე, მაგრამ არ ამგონი ისინი ერთმანეთს წამდნენ. მეზობლები არიან, შესანიშნავად ცხოვრობენ. ამ ჭამაზე არ არის. ყველაფერს უნდა დაიცვას თავისი სახელი. უკაცრავად. სულ ყველა
უნდა ვიცოდეთ ვის რა სოფხედელობა აქვს, იმიტო კი არა რომ დარჭამოთ ერთმანეთს, იმიტომ რომ თუ არ აწყობს ეს ჩვენს მოსახლეობას არ მოიყვანოს თავრობაში, იმიტომ რომ სწორედ ის კურსი გადარდება შემდეგ. გაიგეთ, მე ვარ, აი დღესაც ვატარებ ჩემი კანონიერი ხელისუფლების დროშას. მე მომხრე ვარ ჩემი კანონიერი ლეგიტიმური ხელისუფლების, რომელიც იყო არჩეული 1992 წელს. მე შემთხვევით არ მივიღე, აი არ მჯეროდა, მაგრამ ამდენი წელია, 27 წელია, არ მჯერა რომ რამე შეიცვლება პარლამენტის გზით. მაგრამ ვაი თუ იგივე შემთთვის დაუშვი ერთ-ერთი აი ესეთი, ნუ შეიძლება ვცადოთ. მოდით ვცადოთ. და აი ეს ვცადოთ დაუშვი. ძალიან მინდა და ჩემი მოთხოვნები ყოველთვის იქნება რომ მოვალ პარლამენტში აუცილებლად ეს 92 წლის მოვლენების გამორკვევა და ჩემი ლეგიტიმური ხელისუფლების აღდგენა. ჩემი მოთხოვნა ყოველ პირველში მე დავსვამ ამ საკითხს მომავალ პარლამენტში. იცოდეთ ჩემმა ამომრჩეველმა რომ მისთვის მოულოდნელი დაუშვათ არ იყოს, მე არასდროს არ მალავ თუ არ უნდა არ ამირჩევს, ну, მაგრამ ჩემი აზრი აუცილებლად უნდა იცოდეს, იმიტომ რომ სათავე სახელმწიფოსი ყოველთვის არის სამართლიანობა. ის რაც დარგოული იქნა და ჩვენ აი ამ სიცრუეზე ცხოვრობთ და მე რაღაცა ვიცით რა არის კოჰაბი, არ შემიძლია კოჰაბიტაცია და ვიცით ახლა რაც მოი რა მოიტანა კოჰაბიტაცია, თქვენ შეხედავთ ახლა ოცნების სამწუხაროდ ოცნების კოჰაბიტაცია რა მოგვიტანა, არც არაფერი, იმიტომ რომ აირია კაცმარიცის ვინ ვინ არის და პრინციპში ეს ფაქტიურად მოსახლეობის თავზე გადავიდა, ისე მოსახლეობა დაზარალდა, არავის არ კითხეს. მე იმიტომ ვიცახი მოხვალ პარლამენტში, აუცილებლად მოსახლეობას უნდა კითხო, უნდა ესა სურს მას ეს კოჰაბიტაცია? არ სურს. თუ არ სურს, არ უნდა მიიღო, ინდივიდუალურად არ უნდა გადავწყვიტოთ ეს საქმე. აი ესე არც აწივაპირებ არავისთან კოჰაბიტაციაში შესვლას, მე არც არავის ჭას ვაპირებ, არც არავის ლანძღოს ვაპირებ, მაგრამ ვაპირებ ჩემი პრინციპების დაცვას აუცილებლად, ის რაც ასაგებია ბატონო, თუ შეიძლება. დიახ, მოკლე თუ ვსურთ რეპლიკის სახით, ძალიან მოკლე, ჩვენ უკვე საერთოდ რომ შეგეცურე. მე მინდა ამჩევოს გამომარტო ერთი რომ ძალიან მარტივი რამეა, მეგობრებო. აი ხა მაჟორიტარები მოვლენ ხოლმე კარდაკარის პრინციპით, ჩვენ შეიძლება შენახვედრები ვიყოთ წინაშეხვედრებზე და ისინი დაკვირდებიან გზის გაყვანას, წყალმომარაგება, სამელიორაციო კითხვით რა პრობლემების მოგვარებას, თუმცა იცოდეთ რომ ეს წდება დეპუტატის და საქართველოს სახელმწიფო საკანონმდებლო ორგანოს წევრის კომპეტენციას. ეს არის თვითმმართველობის საქმე და რეალურად თქვენმა გამგებელმა და თქვენმა საკრებულომ უნდა მოგიგვაროთ ეს პრობლემები. სიცრუეა, რომ თვითონ დეპუტატმა, პარლამენტის წევრმა მოაგოროს ადგილობრივი პრობლემები, საერთოდ აი ეს ძველი წესია ხოლმე, რომ მაჟორიტარები ამბობენ, რომ მოხდებიან პარლამენტში და რაღაც კანონს დაუჭერენ მხარს. ესეც სიცრუეა, იმიტომ რომ ეს კანონი უნდა დაწეროს ვინმე და რეალურად იქ უნდა გეჭიროს კალამი ხელში და წეროთ, მაგრამ ერთმანეთს დედავაგინეთ და ამით დავკავდით, რეალურად რა თქმა უნდა ვერ გვექნება კანონის წერის დრო, ამიტომ რეალურად უნდა ჩავუყაროთ საფუძველი სწორედ შრომით ურთიერთობებს და თანამშრომლობას. მეორე, მოკლე თუ შეიძლება ბატონო, ხან სამართლიან სახელმწიფოს რაც შეეხება, რასაკვირველია, გამოძებული უნდა იქნეს, მე ვეტყვი ჩვენს მოქალაქეებს, რამდენიმე თვის უკან, დაახლოებით 4 თვეა გასული მას შემდეგ, რაც მე მივმართე ბატონ გენერალურ პროკურორს ირაკლი შოთაძეს მოთხოვნით, რომ გამოძებული ყოფილიყო იგივე სახელმწიფო გადატრიალების საკითხით ცნობილი საქმე, რომელიც იყო რეალურად რუსეთ-საქართველოს ომი 92 წელს დაწყებული და დანარჩენი ათეულობით 1000 ბატონის შემთხვევა, რომელიც ამ პროცესმა მოიტანა, მოძებული იქნეს სწორედ ეს სისხლის სამართლებრივი დანაშაულებები, იმიტომ რომ დღეს საუბრობთ სამართლიანობის აღდგენაზე, დღეს საუბრობთ დევნაზე, დარბევაზე, რომ თურმე ვიღაცები დაუბევეთ და პოლიტდევნილები იყვნენ. ეხლა მე აღარ ვსაუბრობ საკუთარ გამოცდილებაზე, როგორ გადავიჩინეთ თავი აქ ტყეტყე და როგორ აღმოჩნდი ემიგრაციაში, თუმცა საკმარისი პრობლემები აქვს ჩვენს მოქალაქეებს ისედაც, რომ ჩემი არ მოახვიო თავს, თუმცა რეალურად რა თქმა უნდა ცოტა უხერხულია წალენჯი ხელებს, ზუგდიდელებს, ჩხოროწყუილებს ჩახედოთ ვალში და ისაუბროთ დევნილობაზე, იმიტომ რომ აქ ერთი სახლი არ არის, დამწვარი არ იყოს და ერთი სახლი არ არის
მყარი არ იყოს იმ პერიოდში. ამიტომ რა თქმა უნდა, გამოძიებული უნდა იყოს მსგავსი საკითხები, რომ დღეს ხელისუფლებაც ოპოზიციას და გენერალურ პროკურატურას საგამოძიებო უწყებას. თუმცა ამაზე, თუმცა რა თქმა უნდა, უნდა გამოვიძიოთ ეს საკითხი და დავაყენოთ რეალურად სამართლებრივი საკითხი. დიდი მადლობა, ბატონო მუხრან. მოდით ახლა ჩვენ უკვე საეთერო დრო არ გვაძლევს იმის საშუალებას, რომ გავაგრძელოთ ეს წერილი დებატები. გადავიდეთ ბოლო ნაწილზე. თქვენ გაქვთ დაახლოებით 2 წუთი იმისათვის, რომ ბოლო გზავნილი გავგზავნოთ ჩვენი ეთერიდან მოსახლეობას. კი ბატონო, დროში ჩავეტიოთ, ძალიან გთხოვთ. არბი ხე, გზავნილებით თავსახში გასწრებთ, მე მინდა კიდევ ერთხელ კონკრეტულად საჭირო რომ საკითხზე ვისაუბრო. ეს იქნება ის, რომ ბატონმა მუხრანმა რაც თქვა, რომ გამოძიების საკითხი 3-4 თვე კი არა, ჩვენ დავაყენეთ 2 წლის წინ, 3 წლის წინ გამოდიოდით მიტინგებით, მაგრამ არაფერი არ შეიძლება ამით ჩვენს არ მინახია. ძალიან მცირე ადამიანების ჯგუფი გამოდიოდნენ ამის მოთხოვნით, რო ყოფილიყო ბატონ ზვიადგამსახურდიას მკვლელობის ამბავი გამოძიებული, მაგრამ არავითარი რეაქცია ამას არ ყია, იმიტომ რომ არ მოყოლია, იმიტომ რომ არ ქონდა მხარდაჭერა სხვა ვისაც ეკუთვნოდა იმისგან, ვის იყო ამაში აუცილებლად უნდა ყოფილიყო ჩართული და ვისაც ევალებოდა, ამას გაუსმევ ხაზს. მეორეს რომ ისიც რა არის ის გადატრიალებას რაც მოხდა 92-ში, აი იმ კანონობას, აი ის თუ არ იქნა ის იმ კანონი იქ თუ არ დაისვა ყველაფერს თავისი სახელი და წერტილი, ხო ხედავთ როგორ გრძელდება ეს 27 წლის მანძილზე. თუ ის აი იქიდან თუ დაუგზეთ ჩვენ სათავეს ყველაფერს სიმართლეს, თავიდანვე სიმართლეს გამოვამჟღავნებთ, აი ეს უკვე გამქვეყანა წამოვა გამოსწორებისკენ, მე ამის მჯერა. ამას ვეუბნები ჩემ მოსახლეობას და ამის აუცილებლად მთელი რწმენითა და მთელი სულით და გულით. მეორე გზავნილი ის არის, რომ იცით რა არის, მე დღესაც გამვაცხადე, მე შემესწუდა ეს საარჩევნო კამპანია, იმიტომ რომ შეეხნენ ჩემ უკანონობა მოხდა აბსოლუტურად მთავრობის მიერ, რომელიც ახლა ახანდელი მთავრობა ცოტა აღელვებულად ლაპარაკობი, იმიტომ რომ ეს დღეები ძალიან ძიმე დღეები გამოვიარე. თუმცა იცით რატომ? ალბათ, იმიტომ რომ ბატონ როგორც ბატონმა მუხრანმა ძალა, მე არ ვაპირებდი კამპანიის გამართვას, რომ მელაპარაკა სწორედ იმ პროგრამებზე, რასაც ხვები კირდებიან რაღაც საოცნებო კოშკებს, არამედ რომელიც აბსოლუტურად არ ეხება თანხას და თქვენ ცხოვრებას შეამსუბუქებს ძალიან მნიშვნელოვნად. ეს არის თუ გინდი მთელასთან დამოკიდებულება კერძო კომპანიებთან, რომელიც ძალიან ხოდ რა სხვა თემებზე ნუ გადავა დაასრულეთ, დაასრულეთ. ასე რომ ბოლო წინა და გადავა. არ ვიცი, ჩემს ამომრჩეველს ნუ მისინება, მოგვისმინა და თვითონ გადაწყვიტოს რა როგორ და ვის მისცემს ხმას. მე მგონი ყველაფერი ნათელია, ყველაფერი სახეზია. მით უმეტეს ახლა მე დიდად წარგნაში, ცოტა ჩხოროწყუს რაიონში გამიჭirdება, თორემ წალენჯიხის რაიონში დიდად არ მჭirdება და მოსახლეობა ალბათ თვითონ გადაწყვეტავს თავის ბედს და ძალიან დიდი მადლობა ყველაფერი. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ ნატალია. მოკლედ ბატონო მუხრან, ბოლო სიტყვა ასე თქვა. კი, აი კარნეგის აქვს ძალიან მაგარი გამოთქმა, რომ ზაღმარო თავი მოგაფერებინოს, მათრახი კი არ უნდა დაკრა, ჩიჩია უნდა დავანახოთ და მოვა მოცუნცულდება და თავსაც მოგაფარებინებს. ამიტომ რეალურად აი ეს ჩიჩია უნდა დავანახოთ გადასახდების თვალსაზრისით, სწორედ ბიზნესს, რომ რეგიონებში განვითაროთ ბიზნესი, რომ რეგიონებში დაგვისაკუთრდეს მოსახლეობა. იმიტომ რომ აი ხა მაგალითად ცოტა ხნის უკან მიგახდით. ნუ რა თქმა უნდა აქ მოვლენ ფილოსოფიული, თუმცა განსაკუთრებით მომეწონა, აგერ არის ჯვარზენი და აგერ არის ფოცხვეწერი. ფოცხვეწერში რომ შევიდეთ, ეს არის გაუკაცურებული საერთოდ ტერიტორია, სადაც 8 კორპუსიდან დაკავებულია სწორედ 3 ოჯახის ბინა და ცოცხალი კატარო გაირბენს, უკვე გიხარია ადამიანს, რაც სიცოცხლის ნიშანწყალი ადებს. ამიტომ როგორ მოვხედავთ ეგურიდან, ეს არის დამარხული ოქრო მიწაში და ასევე ვიცოდით, რომ მეგობრებო, მთელი საქართველო არის დამარხული მიწა, დამარხული ოქრო მიწაში. ამიტომ ეხლა ამოთხაროთ ეს ოქრო და რეალურად შეუწყოთ ხალხს განვითარდნენ, შეუწყოთ ხელი. ეხლა აი მარტივს გეტყვით, ეხლა იგივე სკრიტალუგელა ახსენა, აქვე შემიძლია გითხრათ, რომ აი მაგალითად ეხლა შიდაგზების მოსაწყობად გამოიყენება იგივე ლაკადას ნაშალი ქვა. ეხლა ეს რომ შეგვიძლია, რომ რეალურად გამოყენებული იქნეს უფრო ფართოდ და რეალურად ადგილზე შეუქმნათ სამუშაო ადგილები. გუშინ გახდით ოჭანიში.
და ვიყავი ჩაის პლანტაციაში დავყრიპე ჩაი. აი იმ ქართული ტრაქტორით, რომელიც წარმოებულია 70-იან წლებში და 70-იან წლებში საქართველოს უშვებდა ტრაქტორს ჩაის მანქანას, ამასピა საქართველოს სწორედ და ძალიან ადვილად შეიძლება რომ ეს მარტივი კონსტრუქცია ჩვენმა ქარნებმა აწარმოს სწორედ ადგილზე იქნება უფრო ხელმისაწვდომი გლეხისთვის. პირველში ვერ ვიტან ამ სიტყვას გლეხს, გლეხმა და ბატონებად დაყვეს თქვენ კარგად ვიცით იმ მოროსლიანმა ბატონებმა და ერთი უნდა ვიცოდეთ რომ ჩვენი ადგილობრივი მოსახლეობა უნდა ფლობდეს უფლებას რომ განვითარდეს, რომ ჰქონდეს ადგილზევე შემოსავალი, რომ ჰქონდეს ადგილზევე განათლების მიღების საშუალება. ძალიან მარტივი ფორმულაა. აი ნახეთ ახლა თქვენ თუ გსურთ რომ რეგიონში დააფუძნოთ რაიმე უნივერსიტეტი მარტივად 10 წელი თქვენ არ გადაიხდით განსახლებაზე. რა თქმა უნდა დასახმდებიან ადგილობრივი პედაგოგები. რა თქმა უნდა განათლებას მიიღებენ ადგილობრივი აბიტურიენტები და რეალურად უკვე ადგილზევე განვითარდება ეკონომიკა. ჩვენ თუ რეგიონები არ განვითარებთ, გვექნება საკითხი სწორედ თავკომბალა თბილისი და ერთი რამე უნდა ვიცოდეთ. ბატონებო, თბილისი არის გასასვლისკენ თუ შეიძლება ბატონო ხრან? ამიტომ ყველა პარტია და ლიდერი გეტყვით ხოლმე რომ ისინი გამარჯვებენ, ზოგი გამარჯვებს, თუმცა მე ამას ვერ ვიკადებ და ვერ თქვენ გაკადრებთ. ეს არის თქვენი დისკრედიტაცია პირველ რიგში, იმიტომ რომ ეს არის თქვენი გადასაწყვეტი ბატონებო და თქვენი და შეგვეწევა დალოცვილი და გავაკეთებ არჩევანი თუ რა პასეულობებზე რა მომავლით უნდა იდგეს ჩვენი ქვეყანა და რა მომავალს ვაძლევთ ჩვენს შვილებს და მომავალ თაობას. დიდი მადლობა ბატონო ხრან, დიდი მადლობა ქაბატონო ნატალია. შეგახსენებთ რომ დებატების მეორე ბლოკში მონაწილეობდნენ დამოუკიდებელი კანდიდატები ძალიან ჯიხასა და ჩხოროწყუში, ქაბატონი ნატალია ზარქუა და ბატონი უხვამ ბუჭულაძე. წარმატებებს გისურვებთ. მაინც დებატი ვერ შედგა. არა. წარმატებას ვუსურვებ აქვე კონკურენტს და აქვე ვაჩვენოთ მაგალითი. კი ბატონო. სწორედ და ასე რომ დევანდელი დებატები დასრულებულია, დაგაბრძანდებოდეთ მომავალ შეტრამდე.